ცენო ვიდეოში სამ მაგინტეგრალზე გავაკეთეთ მაგალითი, მაგრამ მარტივი შემთხვევა იყო და ისიც ვახსენეთ, რომ ხშირად თავი სირთულე არის შეარჩიოს საზღურების წორად. და მეერე თან მაგინტეგრალის ამოხსნაც საკმაოდ რთული ხდება, იმიტომ რომ საზღურები არის ხოლმე ჩახლართული. და მოდი გავაკეთოთ ახლა ეგეთი მაგალითი. ესე იგი, ავიღოთ, თქვათ აი ესეთი ზედაპირი. ეს იქნება რაღაც რაც იმონაწილევებს ჩვენი საზღურებისგან საზღურაში. ესე იგი, ეს არის სიბრტყე, მოდი ექსიბრტყე დავხაზოთ. მოდი ჯერ averiguოთ საერთოდ ჩვენი ღერძები. ისევ ავდგები და სწორ ხაზებს მივმართავ ჯობია. ესე იგი, იქეთ იქნება y-ი, იქეთ იქნება x-ი, აი ასე. და ესე y-ი, x, z. და ახლა მოდი გადა პრინციპში სწორად რომ დავხაზოთ ეს ყველაფერი გადავთავოთ, ესე იგი, x-ის, y-ის ურთიერთობები იქნება x 1 2 сами, ანუ როცა როცა ესენი ნულია, y = 3x, ამიტომ 1 2 3, პრინციპში ეს პატარა. ცოტა მეტად შეიძლება ერთი, 2, 3, 4, 5, 6. როცა y და x 0-ია, z გამოდის 2, ესე იგი 1 2 და როცა ესენი ნულია, x გამოდის 3. 1 2 3. ესე იგი, ჩვენ როסיრწესო, ოქចាំ დავა. ჩვენ როסיრწესს ავირჩიეთ არასწორ ფუნქციებს ვშთავ. ჩვენ როסיრწესს ავირჩიეთ იქნება დაახლოებით აი ესეთი ტიპი. ან ასე გადაკვეცს ღერძებს, ხო? და მოდი ახლა ოდნავ კიდევ გავართულოთ საქმე და მოცულობა, რასაც ვეძებთ, იყოს, ანუ ქვედა ზღვარი, ასე ვთქვათ, იყოს აი ეს სიبردგენ. მოდი ცოტა ხაზს გავუსვამ მაგას. ესე იგი, აი ეს სიبردღი არის ჩვენი ქვედა ზღვარი. აა, ესენი. ვაშორო, ეს არის ჩვენი ფანჯარა. ეს არის ჩვენი ქვედა ზღვარი და ზედა ზღვარი იყოს მოდი უბრალოდ Z-tier resources. ну ძალიან მარტიოდ, ესე იგი, გავაკეთოთ ახლა იგი ნახაზი. აა მინდა რომ კარგად წარმოვაჩინო ეს ფიгура და დამონებებული რომ არ იყოს, ამიტომ ესეთ რაღაცას ვიზამ. აი წამ. აა არქიტს, არქიტს და აი ასე. აი ესეთ ფიგურასთან გვაქვს საქმე. તો მოდი ამას ცოტა შევუღებავ. რა კარგად გამოჩნდეს. რა რას მინდა გავუსვა ხაზი რომ ზედა ზღარი. არის აი ეს მწوانه C3. და ისა Z resources. ეს არის ზედა პირი Z resources. ქვედა არის აი ეს. ესე იგი ქვედა არის აი ეს ზედა პირი. რაც დასაწყისში ავირჩიეთ. და ამათ შორის მოქცეული მოცულობის პომნა მინდა, ეს არის ესე იგი ქვედაზე დაピრი და ნუ აი ამ კედლებსაც შევუღებავ. აი ეს არის კედლები, ხო? აი ასე. დაახლოებით. და ნუ აჰა, აქაც გავაკეთებ ცოტა შეღებოს. მაგაზემოდან თვითონ საერთოდ. მოკლედ ამ ამ ორზე დაピრი შორის მოქცეული რაც არის, ეგ მოცულობა მინდა ვიპოვო. და თან არა მარტო მოცულობა, მოდი ვთქვათ, რომ რეალურად მასას ვეძებ. და ანუ მაგას რაღაც ძინკრივიც აქვს, ანუ რაღაცა ნიუტია, რომელიც ასეთი ფორმის არის და ვეძებ рам მასის იქნება. ესე იგი, მოდი ავიღოთ რომ თქვაც სიმკრვივე არის, ესე იგი, p p-იadrat, რატო p. ეს gauss მაგრამ ro x y z ის ტოლია x კვადრატ y z, ანუ ესეთი ფუნქცია იყოს უბრალოდ. და იმისთვის რომ ახლა გავარკვიოთ მ დმ-ი, ესე იგი, დ მე რომ გავიგოთ რისი თオლია, ანუ ელემენტარული massa, რისი მნიშვნელობითაც მე ვთვლიან mass-ს გამოვსახავთ, ჯერ გვინდა გავარკვიოთ, ну, dv, dv-ს გარკვევა იმენა და არ გვიწევს ამდანაც უბრალოდ სადმე განმარტო, ანუ სადღაც ავიღოთ ელემენტარული მოცულობა, რომლის განზომილებები იქნება dx, dy და dz და მაშინ ელემენტარული massa იქნება x²yz, ანუ სიმკרוა გამრავლებული ელემენტარულ მოცულობაზე, ხო? ანუ dx dy dz. ესე იგი, აი ამ პატარა კუბიკის massa არის აი ეს, ხო? სიმკרוა გამრავლებული ელემენტარულ მოცულობაზე ახლა უკვე თუ მინდა რომ გავარკვიო ინტეგრალი როგორ ავიღო აქედან, აი განსაკუთრესო ძალიან. მოდი დავიწყოთ თქვათ დავუშვათ რომ z-მიმართულებით ვაკეთებ ამის აჯამოს, ხო? ანუ აი m³-ს ვიღებ და ჯერ z-მიმართულებით ვჯამავ, რომ მინდა მივიღო სვეტი რომელსაც აქვს მოცულობა. ახლა თუ ვაკეთებ მაგას, ჭირდება განსაზღვრო როგორი იქნება z-ის საზღურები. z-დაზღვრები ვიცით რაც არის z-dresors, ხო? ეგ მარტივი. ესე იგი დავწერეთ ინტეგრალი ქვე დასვარ ჯერ არ ვიცით z udris რაღაცას z და ზوار იქნება z z udris 2-ს და ნუ ინტეგრალი იქნება ასაღები ამ გამოსახულებიდან x² y z dz იყოს ჯერ მე მე მოდი ბარემ ავირჩე მომდევნოს y ან x-ის იყოს ამ ჯერად სულ y-ს ვიღებ ხოლმე და მე რა იყოს y ესე იგი ასეთ თანმიმდევრობით გავაკეთოთ تجერ მომი გამსაზღროთ საზღoverline, ანუ ზე ზედა ზღვარი. უიცით, ქვედა რა იქნება? ესე იგი, ზემოთ რომ ავდივართ, უბრალოდვე ეჯახებით რა თქმა უნდა, შეიძლება აი ამ ZU resources-ს სიბრტყეს და მან თორდება. მაგრამ ქვემოთ რომ ჩავდივართ, ეჯახებით აი ამ Dachril-ს სიბრტყეს. შესაბამისად, ზღვარი იქნება ეს Dachril-ის სიბრტყე და Z-ი უნდა გამოვსახო ამ სიბრტყის მეშვეობით, ხო? ანუ სამ წკისი გამოსახულება არის ეს და აქედან თუ მინდა Z-ი გამოვსახო, რა იქნება ეს? ესე იგი, 3Z იქნება 6s -2x <mínus> - y და z იქნება 2 - 2/3x - y/3. ანუ გამოდის რომ z უდრის ამას, ანუ ქვედა ზღარი არის, აი სწორედ ამ სიტყვის რომ ეჯახებით ეგ. ესე იგი ეს იქნება 2 - 2/3x - y zoradam, მე 3-ი, ანუ უბრალოდ ისე, Z-ის მიმართულებით აკეთებდით აჯამოს, Z-და ზღვარი არის, Z-Udris-ს ქვედა ზღვარი არის ეს სიბრტყე და ამ სიბრტყეზე Z-ით რომ გამოვსახო, რომ ნახო Z-რას Udris-ს როცა ამ სიბრტყეს შეჯახები, იქნება აი ეს და იმის მიხედვით თუ სად ვარ, შ რა დე შე ზი მექნება ხო? გააჩნია რა რა წერტილს ვაკეთებ ამ კონკრეტულ აჯამოს. ეს არის ესე იგი ყველაზე შიდა ინტეგრალი, ახლა მომდენო ინტეგრალი რა იქნება. მოდი, მომდენო ინტეგრალი იყოს x მიმართულებით და თან რადგან ერთი მიმართულება განსაზღვრეთ უკვე, ეგ განზომილება მოვაკლოთ და ცოტა გავიმარტიოთ საქმე, ანუ ვიზუალიზაცია ცოტა გავამარტიოთ, ისე მოხალატოთ კლავიატურა, იმდრო კლავიატურა მეხმარება ასეთ სწორი ხაზების გავლებაში. და წარმოვიდგინოთ რომ ახლა გვაქვს ესე იგი 1 2 3 4 5 6 1 2 3 ხო? საქმე გვაქვს აი ამასთან. ცოტა უფრო დედადაც შემეძლogamიкетаებინა, მაგრამ არ არეუშავს. ეხლა Z-ით რომ აჯამეთ, Z-ის აჯამვით Z-მიმართულებით აჯამვით ამ კუბის, კი მიიღეთ შევეტი, მაგრამ Z-ხედს თუ შევხედავთ, იქნება უბრალოდ კუბი, ხო? ზემოდან მაინც რომ დავხედოთ. და მოდი, ეხლა ავირჩიოთ ეს კუბი, რომელსაც dx და dy აქვს განზომილებები. და ეს ალჯამოთ ახლა x-ის მიხედვით, ხო? ანუ ესე იგი გავაკეთოთ აი ესეთი აჯამოა. აუჯამოთ x-ის მიხედვით და მივიღებთ რაღაც ფ ხელნაჭერს, რომელსაც მოცულობა ექნება და ეგ დაგვეხმარება მთელი მოცულობის პოვნაში. მაგრამ ახლა უნდა გავარკვიოთ საზღობი რა არის? ესე იგი x-ი უდრის 0-დან იქნება, აშკარად მარცხენა ზღვარი 0-ი x, მარჯვენა ზღვარი არის აი ეს მონაკვეთი, ხო, რომელიც არის ამ სივრტყის ნაწილი. ესე იგი, თუ მე დაგავர்க்கვიო რა არის ეს მონაკვეთი, რაც xz და ზღარია რეალურად. ეს იქნება უბრალოდ 2x + y-ი უდრის 6, ანუ z-ი გადავაგდეთ განულებולה აქ, მარტო x და y სივრტეს უყურებთ და აქედან გამოდის რომ x იქნება 3 - y / 2, ხო? ესე იგი, ეს არის თურმე x-ის ზღარი. x არის 3 - y / 2. ეს ა ზ და ზღარი तो बोलोस და კუჩანა बोलोस და კუჩა აჯამოა y-იც და თუ დავკვირდებით y-ი პირდაპირ ნულიდან y-ის ბოლომდე უნდა აჯამოთ და შესაბამისად რა გვექნება ესე იგი გვექნება y-ი არის ნულიდან 6-ამდე ხო y-ი არის ნულიდან 6-ამდე და აი ეს გამოვიდა ახლა საკმაოდ რთული სამაგე ინტეგრალი ანუ ჯერ მარტო საზღურების მოფიქრება იყო საინტერესო და მაგის შემდეგ ამის გამოთვლა საერთოდ ცალკე რთული ამბავი არის მაგრამ ეს არის თავარი თუ გესミス როგორ ავიღებთ ან როგორ ავიღოთ აა საზღურები მანდედან შემდგ უკვე უბრალოდ ისე ცოტა რთული ინტეგრალების თვლა არის მაგრამ თავარი ნაკილი ეგ არის თავარი კარგად გესმოდეს როგორ მოახერხოთ ხოლმე აჯამოთ და გაანტეგრებინოთ